აი, როცა მინდა ვთქვა რაღაცა დამზადებულია რაღაცისგან. ეს როგორ უნდა ვთქვა? Wine is made of grapes to from grapes, რომელია სწორი? შენ მართლა არ იცი? არა, ვიცი ყველაფერი, კაცო, უბრალოდ დამავიწყე რა. ნახე, აი მაგალითად, მაგიდა ხისგან არის დამზადებული. მასალას თუ ხედავ, რისგანაც ვამზადებთ რაღაცას, მაშინ იტყვი made of. ანუ უნდა ვთქვა the table is made of wood. კი, ზუსტად, და ეს ყუთი რისგან არის დამზადებული? პლასმასისგან. შენ ხედავ მასალას, ამიტომ როგორ იტყვი? The box is made of plastic. მართალია, ზუსტად. ეს გასაგებია, ყველაფერი გავიგე, მაშინ made from-ს როდის ვიყენებ? აი შეხედე. მაგალითად, წიგნი. რისგან ამზადებენ წიგნებს? წიგნები ხისგან არის დამზადებული. და შენ აქ სადმე ხეს ხედავ? არა. ასეთ შემთხვევაში ვამბობთ made from, ანუ გაკეთებულია რაღაცისგან. ანუ the paper is made from the tree. კი, ზუსტად. აი მაგალითად, ეს ყველი რისგან არის დამზადებული? იმედია, რძისგან არის დამზადებული. და შენ აქ ხედავ სადმე რძეს? არა, რძეს ვერ ხედავ, ამიტომ ვიტყვი the cheese is made from the milk, ხო? Yes, ეგ არის. ძალიან მარტივი.